პრეზიდენტის მორიგი დახურული შეხვედრა ამჯერად ჩხოროწყუში ჩატარდა. ჟურნალისტები ჩხოროწყუს ცენტრში ღიაცის ქვეშ გამართულ შეხვედრის გასაშუქებლად არ შეუშვეს მიხეილ სააკაშვილს, მხოლოდ პირადი ოპერატორი იღებდა. პრეზიდენტთან შესახვედრად მოქალაქეები სოფლებიდან ადგილობრივი გამგებლის ორგანიზებით მიკროავტობუსებით ჩაიყვანეს. შეხვედრა 15:20 გაგრძელდა. ავტობუსი ჩამოვედი, დაშუტკი ჩამოვედი. იქერა ადგილობრივი მაგ ისა გამგებლობამ. დიახ, მარშრუტები ჩამოვედი. მინდა მოგიყვანა. გამგებლებმა, სოფლის გამგებლებმა. პრეზიდენტი ხდება მოსახლეობას. რატოა დახურული? გაარკვეთ პრესამ საკუთარ